Zekala Turaşauri, Gogia Jibidauri, Tandila Haragauri, Webquia Simpatiuri da Edemi Huzgaia, Turbogia Dimbidauri, Specialuri Mozovit Fernando Suarezi. Serialshi Tis Surneli. Kada iqo shemosuli ak tu ra da emart am chichilakza katso. Am chichilakza shokoladi ro iqo satsavida mzeka. Ra iqo katso ikrem etitkmeli momida magazi una gamame kito. Gaizki qopil khar. She shechame. Maida mashin mets maminda tkmeli da tsamodieva gamamqemile. Ti bijo gadi gama metsali akhedana katso. Tsamodi satsqobshi gogo tkmeli maminda. Satsqobshi ra minda katso ert kafetshi ar momtkhova mteli bamban erka. Me amas Ira khamivi tsitsevi katso ra khamivi tsitsevi. Gadi sufra ma katso. Emadi vigats arshe. Tsamodi metki gogo. Emadi vigats arshe, movides. Antipiari minda. Whisky, Araga. I'm in the Ura whisky. What's Ara? What's going on here? Gag with how the summit is took. Aba Rajan Davaga. Jipi Tauri work. Kind machine normally Jipi Tauri moment and a limni tada in Nuli. It's a limni. Why me? Come here too. Როგორ მეცნობა ეს კაცი? თედო პაპა, გზაბნეულოგია, მოკლე ნოდო, სქელო გოგა, მინდია დივლი დაური. მაიმე! მიდია ბიჭო შენახარ. კი მე ვარ. ლიმონი არა გვაგვაშლით მიირთვით. მართლა შენახარ? კი მე ვარ, მაგრამ შირო ვერ გიცანი. აი, გამოდი ამ ერთ დატრიალდი მან. აიმე მინდია. მე ვერ მიცანი? აბა თავი შემახსენე. კარგად ამაგვირდი მინდია მართლა ვერ მიცანი? ვერ გიცანი. ეი მე პლაჟეთინას გოგო ვარ. ჭადიას ქალიშვილი. ნიციფში ქალიშვილი რაღა. ზეკალა შენახა. მე ვარ მინდია. ვერ გიცანი გამდიდრედები ზეკალა. გამდიდრებაში თუ ქლებსა გულისხმობ, ჩათვალე რომ მილიონერს ელაპარაკები. საერთოდ ამდენი ხანი არ მეგამოჩენი იყავი? თესავას ეგრე ენატრემოდი, თუ მინდია მინდიას გაიძახოდნე, მათ შორის მეცა. მათლა მასე გაიძახოდნე? გაიძახოდნე? იტალიაში ვიყავი. ცოტა ფული ვიშოვე. ვიშოვე? ხო და. ეს ეხა ჩამოვედი რომ კარგი გოგო ავარჩიე და ცოლად მოვიყვანო. ماشي ارمينდა მინდია ახლა ცოზე რა გითხრა საფეში გოგო აღარ დაჩა ვიცი ყო ზოგი გათხოდა და ზოგი კიდე ქალაქში წავიდა რა შლაპარა ხო თავი სოფალი მარტო მე და თებრო ბაბო დავჩი გოგო ჰა ჰო ჯერა ამ ბავში ხარ გოგო ერთი წუთით არა ჯერა ამ ბავში ხარ რა შუნა ვიყურა რა კაცებს რა ხარებს მიქაკუნი ჯულები ყოველ დღე შაბათკვირას მაინც დაისვენ დასერებული არა ვარ ხო და ცოტა ნორმალურად არა კაცი კაცო ეხლა შენ ამათლა რას მიედგო ედები კაცო რა რა დროს ბლაძუნი აგე ჩემ ბავშვის მეგობარი ჩამოვიდა მინდია გაიცანი ესა სოსო ძია ჩამოვარდა მინდია სასია მოუნ ხოდა რა ორ ამითხარი? ისე. სახელიო, რა მითხარიო? მინდია მეთქი, კაცო. შენა მომისმინე, ესა, შენი კი არა, სამკაც გვინდია კიდე რა. ხოდა ცოტა ეფიტები შენა კიდე რა გეტყვიცი? ცოტა წესიერად მაიქეცი, გაიგე? თორემ ამ ჩემი ღვთის ბოძებული ნიჭის წყალობითა ორივეც გაკონტროლებთ საცახართა როგორაც ახართ რა. ხოდა ცოტა წესიერად მოიქეცით რა. შენ რა გითხარი ჩემზე რამდენია? 17 ლარი. აჰა შენ 20 ლარი. აი გამომხურდა არ მიდა შენ იყოს. ხუდაო. მე 3 ლარი დატოვა. ისა სოსოძია მე საწყობში უნდა ჩავიდე ლიმონათებია და სავატებელი და ჩავალე მსაჩი და ამოვარ კარგი ჩადი აი
აი და ხوار დავკედო სასადილო 3 ლარის გულისთვის არ მომრუნდეს არ გადაიფიქროს განცო. მინდია იცი როგორ გამიხარდი? გახსოვს ერთად რომ დაობოდით ხოლმე ბინდორში ფეხში შველები? მარ მახსოვს. აი ხლა მინდია რომ დაგიდახი ხო? ყველაფერი ერთდროულად ტვინში ამომიტივტივდა. წყალში დამხჩვალი იხვის ჭუკივითა. მე გახსოვს ერთ მერხზე რომ ვისხედით? მარ მახსოვს. და პასტას რომ მიგდებდი ხოლმე მერხის ქვეშ? ისე მიყარდი ზეთალო. თვალებში შეხედო მერიდებოდა. იმე, ისკენ დიდა. გახსოვს როგორ ხალისო მე? როგორ ან მინდია ისე ბალღობიდან მიყვარდი ბიჭო. შეიძლება ერთად ყოფილიყავით, მაგრამ განგებამ ერთმანეს დაგვაშორა მესამე კლასიდან. შენ მეოთხეში გადახვედი და მე კიდე მესამეში ჩავრჩი. ზეკა, გახსოვს ერთხელ ცხენით რო გაგაჭენე? ეგეც მახსოვს და თავლაში რო გამაჭენე ეგეც. დაგიედი მოგამართი. ისე ზეკა შენი ამბები მომიყევი, რა შევი? ხო არ გათხოვილი ხარ? ინდია, რო აღარ გამოჩდი გელოდე, გელოდე და ამდენითა ნერვიულობისაგან სამჯერ გავთხოვ. ამდენი წელი გავიდა ზეკალდა, იცი როგორ მიყვარხა? მართლა გიყვარვა? კი. არ დაგვიწყები ვა? არ დამიწყები ხა? ვიცი ხლა რომ მიყურებ გაჟრიანებს? მაჟრიანებს? აი ინდია მამისმინე შეიძლება გიყვარვარ მაცალია და მე ცოტა რაღაცა გზნობები მაქვს შესმიმართ მაგრამ პირდაპირ უნდა გითხარო ჩვეშორის აღარაფერი აღარ გამოვა რეთარ გამოვა მოკლე ჩენებურად გეტყვი ინდია სამი ქმარი მყავს სამივეს ვუვლი ვაჭმე ვასმე კაცო მოთხოვნილებებსაც უკვა ყოფილებ გაღონული ვარ პიზის კოშკივითა მეოთხე ხმას მინდია ნახდათ ვეღარ შევეგუები თორე ჩამოვიშლები კოლიზეუმი ვიქა რასო მაგრამ ზეკა ჰა იცი როგორ მენატრებოდი აი მე გენატრებოდი აი მენატრებოდი რა უცებ შემოიჭრა ჩემ გულში რომის პაპი ვითა მინდია გახსოვს შენ ზერო ლოცულობდი ხოლმე? ლოცულობდი? მარა ლოცულობდი და გავიწყდა. ჩვენ სიყვარულზე რო ლოცულობდი ხოლმე? ჩვენ სიყვარულზე ლოცულობდი. ამას ინახე იტალიაში რომ ვიყავი, იქაც დავთექი და ჩვენზე ვილოცე. როგორ ვილოცე ზეკა? როგორ ვილოცე განახო? აი ეგრე ვიდექი აი. მასტრო იათ მარჩელო, მოტაჩელი იათ ფედერიკო, მონტეკი იათ ჯულიეტა, კაპულეტი იათ რომეო, კუტუნი იათ ტოტო. ხე შეიწალეთ ჩემი მინდია მეთქი. ზეკა! შენ თუ ჩემს სიყვარულს სიყვარული თეუბას უხებ, აქედან უნდა გაგიყვანო, გაიგე! ვაიმე! რაგინა ბიჭო რო ძირფესვიანად ამომთხარო და შენეზოში ჩამრგო ივანიშვილის ბაობაბი ვითა! ზეკა! იტალიაში უნდა წაგიყვანო, კოლიზეუმს განახებ. ეიფელის კოშკს მანახებ? ეგა გოგო საფრანგეთშია. მე სხვა ეიფელის კოშკზე გელაპარაკები. ისე გამაჩნდა. მე გამოდი და ლეჩი ამაჩნდა. ეხლა შეგივე. იდია. აი მე. ინდია. ხორა იყო. ეხლა იცი როგორ ვარ? როგორ ახარ? მინდა შენ ტრეილერზე შემაგდო პატა ვაშლივითა და გამაქანო ევრო ინტეგრაციის სამყარო საკენ. იყარხარ მზეკა. ხოდა თუ მიყვარვარ.
მაგწნობინე. ბიჭო, ხო და რას გეუნები? რო შემოვიდა. ეს საფულე რო გახსნა ეს ანაპარტნიკი რა. აი ასე ეწყო შიგნით ფულები, სულად ლარიანე. აბა და ენა. ერთი ხუთიანი არ ერია, ბიჭო. მე რამდენი საარიო რო დალია და 17 მეთქი და 2000 ლარიანი მომცა ხურდა არ წაიღო. ეგრევე დავკეტე სასადინო გამავიკეცი მეთქი არ მომო. სამი ლარი ცოტა ფულია. ცოტა ფულია 3 ლარი. ეს ვინ არის? ვინ ჩამოვიდა რას ბოდიალოგს ვიზე ყვები საერთოდ? ერგა, იგე კაცო, მიდია დივლი და ურიო. მიდია დივლი და ურიო. მიდია დივლი და ურიო ჩამოვიდა. მოდი გაუკეთე. ვინ არის ეს მიდია დივლი და ურიო? დივლი და ურიო ჯანდა. მიდია დივლი და ურიო კაცო. აი, აქ იყოს ესა. ვინ არის კაცო ეს მიდია დივლი და ურიო თუ დიმიტა ურიო ვინ არის? გამიხტერე რა არის კაცია ხალია ვინ არის? აი როგორი არის იცი? თვალებია ოქტომბრის მზის ჩამავალი სხივივითა რა. ხოხბის ყელის ფერი კანია და თმები კიდე ინდაურის ფერი თმა აქ გაფხორილი ინდაური რო არის. კაცი ამიხტერე მეთი გითხარით ო დიდოსტატის მარჯვენა მომიყევთ ვე კი არ მიქვამს. მოდა ბიჭო თანა რო შემოვიდა ეგეთი სურნელი აზდიო და აი გაზაფხულზე რო იცი ჩვენთან რა ხეებს რო იზაზნის ხოლმე გაზაფხულზე რა. ალუჩა ეს ხა? რა ალუჩა შეფლუ შენ კიდე სუნამოზე გეუბნება. სუნამოზე ვა. ეს უნია რა აგალუჩას ამა რა. და ბიჭო რას გიყვებოდი? აი ფული ესე ქონდა საფულეში. დასტა სულათ ლარიანები თან სულ ახალ ახალი ლათ ლარიანები იყო აკაკი წერეთ ჯერ კიდე შავი წვერი ხო. ეგეთი ათლარიანები. ხო და ეგ მინდია უნდა დავაგდო სულ. ხო და ხო და მაგას გეუბნები რა. ესა რა ქვია? ეე ამ ჩვენ მზეკალაზა ჩემზე უარესად გაექცა თვალი მაგისკენ არა. გეუნები რა, გეუნები. ხო და უნდა დავაგდო მეთქი ლარივითა ზუგზა ჩვენი ლარი როგორ თანდაცული. ეგ რა უნდა დავაგდო ბეჭებზე ეგ მინდია. გეუნები ეგ მზეკალა გოგო კი არ არის და ქალი კი არ არის. შაჰაბასია გეუნები რა. ჩვენ რა ქალი შაჰაბასია გეუნები რა. ეგ მინდია ზიგი. თქვენ გაძღა კაცო. დავიქნე მეთქი მაგ მინდია საერთოდ ერთხელ კიდევ თქვი რა აჰა დავაგდებ როგორც ლარივითა ეგ კები. წავალ მაშინ მე ბაშმაული აბა რა ვქნა. ო ვისავითა? მე ძუძური დედასავითა. კარგია ეგ მინდია თუ არ გაფხეთ კეკრაზის პატრიში. ესა რა რას ამბობდით? რაღაც ახმაური შემომესმა თქვენიდან. არაფერი. არა კაცო იმაზე ვლაპარაკობდით რომ ადრე როგორ სწუხობდით ოჯახში და ახლა როგორ ახლობლები ვეძვარ სახელმწიფოსავით არის უკვე ჩვენი ოჯახი. მაგაზე ვლაპარაკობ. ძალაგებული. დაიცა კაცო ეგ როგო? აბა ეგრე რა ახლა მე პრემიერ მინისტრი ვარ. აგი სოციალურია კიდე პარლამენტია. აგი გოგია იგინებ თავრობა. დაიცა კაცო ახლა მაშვე ვიღა გამოვდივა. შე ხალხი გამოდიხარ მე. სასაცილო. მაგრამ უცხარი სასაცილო. მაგრამ აი და ვიღაც ამოვიდა. აი გონება კარგა უცხარი. აი. მინდია კაც მოვიდა. აგე ბიჭო. აგე მინდია მოვიდა დიული. ესა. გამარჯობა. დაიცანი. ეს ხო უნდა გახე სახში ეს არის მინდია? ეს არის მინდია ხო? ჩემი მეგობარია ბავშვების კაცო. აი ხალა მადარო, ხალა მადარო ბიჭო მოი. აგა მოიჯო, არა დამრიოთ ეხლა რა მას შებინო თოპოპები თორევე. ხო, თადილა რა იყო ფყინდა ურივითა კაცო. კაცო ოჯახში მოვიდა სტუმრად და ეგრე უნდა დახტეთ ეგა თქვენი კაცობა? აი უნდა გახეთ ხო? ეხლა ზედმეტები არ გიდათ გაიგე. ნახე რა საჩუქრები ჩამოგიტანეთ იტალიიდან. აი მიდი გამომართი, გამომართი, ნუ ნუ ინაზები შველივითა, მიდი გამომართი. 2000 დოლარი მივეც. ეს გეუნებოდი 100 აკმეტი ფულები. მიდი, ხაი ყავილები მომიტანე კაცო. მიდია. ბაჩაო, მიტანე რა. აბა, ჰა. ბიჭო.
ეხლა ეს რო გავიფინოთ რა, ეს აჩუქრები უკან იქნება და. კარგია, რატო აჩუქრები? სადა სამი, იქა ცოცხი ხმარი იყო. მაი და მაი. მერია მოაგდები რა. დავიდადე. ამა დაიდა რა მოდია? კარგი, ამას ახალწელს გავხსნა. ბიჭებო, მოგეწონათ საჩუქარი? მაგარი არის ხო? მეგრი არა ჯობია. ხელი კიდევით 4 ტუზი ვითა, მე კიდე ჯოკერი ვითა. ხანის გადავცხებ, ხან კიდე სამი ესე დრო ვითა. ნელაკენი ბიჭო, რას დაბრახული? ეხლა ჩაეძინა მინდიასა. რა იყო ეს ბიჭო? ბურში რაღაცა დამივარდა და მაგაზე უნდა ილა. გოთა ფრთხილად იყავით ხო? შენ რა სიძე გახდი ეგრევე იქცეოდი ჩვენ? მე გავხდი პირველი სიძე. ჯერ გახდი შენ. მე გავხდი. მინდი გახდა პირველი სიძე მე არ იყავი. მე ვიყავი სერ. შენ არა იყავი. მე იყავი. აი ცა. სერიის დასასრულს.